Ახალი მემარჯვენეები ნაციონალური მოძრაობის მიერ ამომრჩევლის გარდაკარ გამოკითხვას აპროტესტებენ. Პარტიის ლიდერის ფიქრია ჩიხრაძის თქმით კითხვაში ორი საკითხია მათთვის მიუღებელი. Პირველი, სადაც 1000 ლარიანი ვაუჩერის დარიგებას თავაზობენ როგორც პარტიულ ინიციატივას. Მათი თქმით ეს არის საბიუჯეტო სახსრებით ამომრჩევლის მოსყიდვა და ამ ფაქტით სახელმწიფო აუდიტი უნდა დაინტერესდეს. Მეორე საკითხი კი ამომრჩევლის აზრის გამოკითხვას ეხება თუ რომელ პარტიას უჭერს მხარს. Ამ გარდაკარის პირველ საინტერესოს ამ შეთავაზების ფორმით კითხვაში, რომელიც აი ასე გამოიყურება, ის შეკითხვა, რომელიც ასე ჟღერს, რომ მომავალ პარლამენტში ვის მისცემდით ხმას, რომელ პოლიტიკურ ძალას აირჩევდით, ჩამოთვლილია მხოლოდ სამი პოლიტიკური ძალა. რა თქმა უნდა, თავად ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება და ქრისტიან-დემოკრატიული პარტია. Ამგვარი ფორმულირება სწორედ ასეთ ქვედექსს მოიცავს, რომ მომავალ პარლამენტში იქნება მხოლოდ სამი პოლიტიკური ძალა, რომ არჩევნების ბედი უკვე გადაწყვეტილია.